საბარის 5 თვის ცოტაწონის მატებასთან პრობლემებია, ამიტომ სუკჭირდება ხოლმე რომ აკონტროლოთ მისი წონა. 5 დღეში ერთხელ ან კვირაში ერთხელ ჩავდიოდით, რომელიც ცოტა არ იყოს ძნელია. სოფელში ვართ, ტრანსპორტი ჩვენ არ აქვს, აქ ძალიან იშვიათად დადის ხოლმე. თან მე სახლში ოჯახში მარტო ვარ და ყველაფერი ერთად ძალიან ძნელია ჩემთვის. აი ამ სასტორმა ძალიან შემიმსუბუქა საქმეები, ძალიან კარგად გამომადგა. წონი ხოლმე ვურეკა უქალბატონ მაიას, არ მიწევს ჩასვლა, მიყვანა, წასვლა, წამოსვლა. სახლის პირობებით რა შეიძლება ესე ითქვას, რომ ძალიან მარტივი გამოსაყენებელია. ან აბა გამომხედე ერთ წუთს. გადავეცით ჩვენ დედას სასწორი, ავხსენით სასწორის მოხმარების წესი, რომელიც საკმაოდ კარგად აითვისა მშობელმა და აი ამის შემდეგ მას შეუძლია როგორც დაგეგმილი არის წონის მონიტორინგი 5 დღეში ან ერთ კვირაში ერთხელ ბავშვი აწონოს სახლში თვითონვე, შემდეგ გადმოგვცეს ეს ყველაფერი დისტანციურად. კარგად, თქვენ როგორ ბრძანდებით? ანა, ჩამაწერინე საყვარელო დღევანდელი წონა. 7 კილო და 100 გრამია. 7 და 100. კაი, ჩემო კარგო, კვირის განმავლობაში მოიმატა 200 გრამი, რაც საბასთვის ძალიან კარგია. ამბულატორიის შემადგენლობაში შედის 18 სოფელი, რომლებიც ერთმანეთისგან საკმაოდ დაშორებული არის. გარდა ამისა, ართულებს მდგომარეობას ის, რომ სოფლებს შორის არ არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი. რაიონი არის მაღალმთიანი და ზოგიერთ სოფელში მისვლა ტრანსპორტითაც გაძნელებულია. ტელემედიცინა გვაძლევს საშუალებას დისტანციურად შევაფასოთ პაციენტის მდგომარეობა და განსაზღვროთ მისი საჭიროებანი.